კრემლის კიდევ ერთი აგრესიული ნაბიჯი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ. ვლადიმერ პუტინმა ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონთან და აფხაზეთთან ეგრეთ წოდებული საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის საკითხებში სპეციალური წარმომადგენელი დანიშნა. მიხეილ პეტრაკოვის უფლებამოსილებებში ცალკეა განსაზღვრული საქართველოსთან სახელმწიფო საზღვრის დადგენაზე მუშაობაც. დაინიშნოს რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს საგანგებო წარმომადგენელი მიხეილ პეტრაკოვი რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის სპეციალურ წარმომადგენლად რუსეთის ფედერაციის მეზობელ სახელმწიფოებთან საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის საკითხებში დამოუკიდებელი სახელმწიფოების თანამეგობრობის წევრებთან. მას ასევე დაეკისროს რუსეთის ფედერაციის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის პასუხისმგებლობა აფხაზეთთან, საქართველოსა და სამხრეთ ოსეთთან. და როგორ აფასებენ რუსეთის პრეზიდენტის ამ ნაბიჯს პოლიტიკურ სპექტრში? თია თეთრაშვილი ესაუბრა მათ და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თია, გისმენთ. და დავიწყე პირველ რიგში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიციით. როგორც დავით ალკალიანის უწყებაში ამბობენ, ეს არის რუსეთის აგრესიული, მორიგი აგრესიული ქმედება, რომელიც გადადგმულია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ანექსიის მიმართულების. სწორედ ასეთია საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია, სადაც განგვიცხადეს ჩვენს კომენტარზე, რომ მაშინ, როდესაც რუსეთს ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიების საკმაოდ დიდი ნაწილი, ვერანაირი კომისია ვერ დაიწყებს მუშაობას საზღვრის დემარკაცია დემილიტაციაზე. ეს არის ყოველგვარ აზრს მოკლებული იქამდე, ვიდრე რუსეთი არ მოახდენს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაციას და არ შეასრულებს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებით ნაკის რვალდებულებებს, არ გააუქმებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ოკუპაციას და არ გააუქმებს უკანარ გაიწვევს მათი დამოუკიდებლობის შესახებ აღიარებას. რუსეთის ფედერაციასა და საქართველოს შორის საზღვრის დელიმიტაციის დემარკაციის საკითხი ბუნებრივია ვერ დადგება დღის წესრიგში, მანამ ვიდრე რუსეთის ფედერაციას ოკუპირებული აქვს საქართველოს რეგიონები, კერძოდ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონი, მანამ ვიდრე არ მოხდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან აღნიშნული ტერიტორიების დეოკუპაცია და ასევე ცეცხლის შეწყვეტის 2012 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების სრულად შესრულება და ასევე ის ბუნებრივია, რომ ნებისმიერი სახის ეგრეთ წოდებული შეთანხმება, მათ შორის ეგრეთ წოდებულ საზღვართან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება რუსეთის ფედერაციასა და ცხინვალისა და სოხუმის საოკუპაციო რეჟიმს შორის დაიდოს, ეს იგი იქნება მოკლებული ყველანაირ სამართლებრივ საფუძველს, იქნება უკანონო და საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან იქნება შეფასებული, როგორც რუსეთის ფედერაციის მიერ სუვერენული სახელმწიფო საზღვრების მორიგი ნებისმიერი მეთოდებით შეცვლის მცდელობა. ამიტომ მოუწოდებ რუსეთის ფედერაციას, რომ შეასრულოს საერთაშორისო ნაკის რვალდებულებები პატივისცემა საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ უფლებებს და მოახდინოს საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია, ისევე როგორც გაიყვანოს საოკუპაციო ძალების საქართველოს რეგიონებიდან და ასევე უკან წაიღოს მათი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარება. ხოლო განცხადებები საკმარისი არაა, აცხადებენ ოპოზიციაში. ქართული ოცნების ოპონენტები ამბობენ, რომ რუსეთის აგრესიული ქმედებების გააქტიურება მოყვა სწორედ არგახიზიანების პოლიტიკას, რომელიც დაანონსა ქართულმა ოცნებამ და რომელსაც ბოლო 8 წლის განმავლობაში ატარებს. ისინი ამბობენ, რომ ამ ფონზე, როდესაც საერთაშორისო არენაზეც კი საქართველოს საკითხი და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი არის გადასული უკანა პლანზე და არ დგას დღის წესრიგში აქტუალურად, სწორედ ეს გახდა, ეს კიდევ უფრო მეტ ბიძგს მისცემს იმისთვის, რომ რუსეთმა კიდევ უფრო გააქტიუროს საკუთარი აგრესია საქართველოს ტერიტორიებთან მიმართებაში. ისინი სპეციალისტები ასევე ამბობენ, რომ ეს არის რუსეთის ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი ნაწილი, რომელსაც ის კიდევ უფრო გააქტიურებს იმისთვის, რომ ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინოს საქართველოს ხელისუფლებაზე და საქართველოს მოსახლეობაზე. ეს საკადრო გადაწყვეტილებაც, რა თქმა უნდა, ვერანაირ ხაზებს ვერ დაადგენს. რუსეთის ინტერესი არ არის, რომ რაიმე ტიპის დემარკაცია, დელიმიტაციცია მოხდეს, არამედ მისი ნება არის, რომ ამ საოკუპაციო ქმედებებით იქნება ეს ბორდერიზაცია, იქნება ეს ბაღების გაყოფა, იქნება ეს ადამიანების დაშორება ერთმანეთთან, რასაც საკმაოდ მწვავე კრიზისი მოყვება ჰუმანიტარული კუთხით. ეს არის კიდევ ერთხელ იმის მცდელობა, რომ ამით მოახდინოს როგორც ფსიქოლოგიური ზეწოლა
საქართველოს მოსახლეობაზე, საქართველოს მთავრობაზე, ასევე დასავლეთზე, რომელსაც სამწუხაროდ არ აქვს ძალა, რომ ეს ყველაფერი შეაჩეროს. შესაბამისად, ეს არის გრძელვადიანი პროცესი იმისთვის, რომ არა აფხაზეთი და ცხინვალი დაისაკუთროს, არამედ იმიტომ, რომ საქართველო დააბრუნოს თავის გავლენის ორბიტაზე. პოლიტიკამ, რომელიც იყო დაფუძნებული კეკულცების პოლიტიკაზე რუსეთთან, ვერავით არის შედეგი ვერ მოიტანა. ჩვენი მოქალაქეები არიან გუმძიმეს ჰუმანიტარულ კრიზისში, იტაცებენ ადამიანებს, საპრობილეში არიან და ოკუპანტების და არაფერს არ აკეთებს ჩვენი ხელისუფლება და ეხლა კიდევ ერთი საფეხურის წინ წაიწია სწორედ პუტინის მხრიდან რაღაც აი ამ ჩარჩოს ძალიან მყარად დაკანონება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხა რუსეთი გააგრძელებს აგრესიულ პოლიტიკას, პუტინი გააგრძელებს ოკუპაციას და ეს არის უბრალოდ ამ მთელი მისი პროპაგანდის გაძლიერებული ნაწილის კიდევ უფრო ასე ვთქვათ გაძლიერება საქართველოში, რომელსაც ხელისუფლებამ შეუწყო ხელი. ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი იყენებს არამხოლოდ ჰიბრიდული ომის სხვადასხვა მექანიზმებს, არამედ სხვა ფორმებსაც იმისათვის, რომ საქართველოში არსებული ეს ძალიან რთული სიტუაცია კიდევ უფრო გაამწვავოს. აქ მნიშვნელოვანი არის ის ღონისძიებები, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება უნდა ატარებდეს და სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს საკითხი საერთაშორისო დღის წესრიგიდან ფაქტიურად მოხსნილია და მათ შორის მოხსნილი არის ჩვენი საერთაშორისო აღიარებული საზღვრების მიმართულებითაც და რუსეთი ამ კუთხით ცდილობს, რომ გააღრმავოს პროვოკაცია, ვითომ ეგრეთ წოდებული საზღვრის, ეგრეთ წოდებული დელიმიტაციის მიმართულებით, რაც უნებრივია ამ ძალიან რთულ ვითარებას კიდევ უფრო აღრმავებს. მიხეილ პეტრაკოვის ამ თანამდებობაზე დანიშნვის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია რუსეთის ოფიციალურ ინტერნეტ პორტალზე გამოქვეყნდა გუშინ და საგულისხმოა ის ფაქტი, რომ მაშინ, როდესაც განკარგულებაში მითითებულია, რომ ის ინიშნება სპეცწარმომადგენლად საზღვრების დემილიტაცია დემარკაციის საკითხებში, დსთ-ს ქვეყნებში საქართველო და მისი ოკუპირებული ტერიტორიები გამოყოფილია სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით.